تنزل شي غادي يضرب لي الصورات. ايوه ايه رمويت يا خالتي تونا خبريا زين وما شانتش ფაშიზმ ზე გამარჯვების აღნიშვნა არის აუცილებელი. ფაშიზმ ზე გამარჯვების დღე ბუნებრივია სიამაყე თავსებს თითოეულ ქართველს, იმიტომ რომ პროცენტულად მინდა გითხრათ, მოსამხედრო მოსამსახურე ყველაზე მეტი მეორე მსოფლიო ომში დაიღუპა ქართველი და საქართველოდან წასული სხვადასხვა ეროვნების მოქალაქეები. ამდენად ჩვენი ქვეყნის მიერ გაღებული წვლილი ძალიან დიდია. სოფლიოში ყველა სოფლიოს ისტორიაში ყველაზე დიდი საშინელებისა და საშრუების ფაშიზმის დამარცხების საქმეში. სამწუხაროდ ომის ვეტერანები და მათთან გათანაბრებული პირები ცოტანი დარჩნენ და მაქსიმალური ზრუნვა, მოფერება და ყურადღება მათ მიმართ საჭირო, რათა მინიმალურად მაინც მივაგოთ პატივი მათ უზარმაზარ ღვაწლს არამარტო ჩვენი ქვეყნის, არამედ კაცობრიობის წინაშე.